რადიო თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, თბილისის დროით 17 საათი და 5 წუთია. მე ვარ გოგი გვახარია და მიმყავს გადაცემა თავისუფლების ერთი საათი. გაგახსენებთ, რომ ეს გადაცემა ყოველ სამუშაო დღეს გადის რადიო თავისუფლების ეთერში. ლევან გვარამაძე იქნება ჩვენი გადაცემის ხმის ოპერატორი. 18 საათამდე ვიქნებით ეთერში. პირველ რიგში წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, ვატო ჯორკოშვილს. ვატო არის ავტორი ფილმისა, რომლის პრემიერა დღეს გაიმართება ლიტერატურის მუზეუმში 18 საათსა და 30 წუთზე. ეს არის დოკუმენტური ფილმი ობიექტი 8. ამ ფილმის შესახებ დღევანდელ დილის გადაცემაში უკვე გიამბოთ ჩემმა კოლეგამ ნინო თარხნიშვილმა. დღეს ჩვენ გავესაუბრებით ვატოს, ამ ფილმის ავტორს, ვისაუბრებთ, რაზე არის ეს ფილმი. ამ თავითვე გეტყვით, რომ სურათი ასახავს სოციალურად დაუცველი უსახლკარო ქალების უფლებრივ მდგომარეობას. ობიექტი 8, იმიტომ რომ საუბარია კარდიოლოგიური ინსტიტუტის შენობაში ეგრეთ წოდებულ მერვე საავადმყოფოში შეჭრილ ადამიანებზე. ქალების უფლებას ასახავს, ხო, ასე არის ვატო პირველ რიგში ეს ფილმი. და სამწუხაროდ ამ ფილმის პრემიერა დაემთხვა კიდევ ერთ ფაქტს, მკვლელობას ილიას სახელობის უნივერსიტეტში დღეს. აი, ახლა ვრცელდება ინფორმაცია დავითუსუფაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე, გამოეხმაურა ილიაუნში მომხდარ ტრაგედიას. გაგახსენებთ, რომ პარლამენტმა მესამე მოსმენით საკანონმდებლო პაკეტი დაამტკიცა, რომელიც ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ახალი ნორმების შემოღებას ითვალისწინებს და ამ მიმართულებით ცვლილებების საკუთრივ ოჯახში ძალადობის აღკვეთის და ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვის დახმარების შესახებ კანონში და მთელ რიგ სხვა კანონებში შედის. და კენჭისყრის დაწყების წინ პარლამენტის თავმჯდომარე ილიაუნში მომხდარ ტრაგედიას გამოეხმაურა, ციტატა: „პროექტ ჩვენ კენჭს უყრით იმ საზარელი ტრაგედიის ფონზე, რომელიც ილიას უნივერსიტეტში დატრიალდა. იქნება ამ კანონებით მაინც შევეხმიანოთ ამ უძიმეს მდგომარეობას, მაგრამ მხოლოდ კანონი ვერაფერს უშველის. პროექტის მიხედვით ოჯახური ძალადობის შედეგად დაზარალებული პირები დამატებითი უფლებებით ისარგებლებენ. სამწუხაროდ, ის ფაქტი, რომელიც დღეს მოხდა ილიას უნივერსიტეტში, ჩვენ ვერ უშველით ვერანაირი კანონით და ვერანაირი დამატებითი უფლებებით ვერ უშველით ამ ადამიანებს.“ გადაცემის პროცესში ჩვენ დაუკავშირდებით, სატელეფონო ჩართვა გვექნება ბატონ ირაკლი ვაჭარაძესთან, ის გახლავთ ერთ-ერთი ორგანიზატორი აქციისა, რომელიც ასევე 18 საათსა და 30 წუთზე გაიმართება იუსტიციის სამინისტროს წინ ორთაჭალაში. ეს არის საპროტესტო აქცია და აქციის ორგანიზატორები გამოეხმაურენ ამ საზარელ ფაქტს, რომელიც დღეს მოხდა ილიას უნივერსიტეტში. და ალბათ ბატონ ირაკლი თავად გვიამბობს, რას მოითხოვენ ისინი ხელისუფლებისგან პირველ რიგში. როგორც უკვე ვთქვი დასაწყისში, დოკუმენტური ფილმი, რომლის პრემიერა დღეს გაიმართება ლიტერატურის მუზეუმში, დაკავშირებულია გარკვეული თვალსაზრისით ამ ტრაგიკულ ფაქტთან ალბათ. და კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ ვატო ჯორკოშვილი არის ამ ფილმის ერთ-ერთი ავტორი. პრეზენტაცია გაიმართება, პრეზენტაციასთან ერთად გაიმართება ფოტოები, რომლებიც თქვენ გადაიღეთ, როგორც ვიცი, და ანუ კადრები, რომელიც არ შევიდა ფილმში, ვატო. კი, ეს ცალკე იქ ცხოვრების პერიოდში გადაღებული ფოტოები. მოდი გვიამბე, ორი ავტორი ყავს ამ ფილმს, ბექა წიქარიშვილი და ვატო ჯორკოშვილი. ჩვენ პრინციპში, ჩვენმა რადიო მსმენელმა იცის, რომ ამ ფილმს ამზადებდით. ქალთა ფონდი საქართველოში იყო ჩვენი სტუმარი და ამ ფილმის, როგორ გითხრათ, ეს გამოფენა და ფილმი მოამზადა ფონდმა ტასომ და ქალთა ფონდმა საქართველოში, ხო, ასია, და აგრეთვე თქვენმა ორგანიზაციამ, დემოკრატიისა და არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი. ადამიანის უფლებების სწავლების მონიტორინგის ცენტრმა, ანუ სამი ორგანიზაცია მუშაობდა. კი, სამი ორგანიზაცია იყო დონორი, ესე და რამდენადაც ვიცი, თქვენ თქვა ცხოვრობდით ამ ადამიანებთან ერთად, ნუ ყოველ შემთხვევაში დიდ დროს ატარებდით ამ ადამიანებთან და პირველ რიგში ალბათ ამ სურათების რამდენი ხანი იყავით ამ ხალხთან ერთად და რას აკვირდებოდით? კი ბატონო, პირველ რიგში თუნებას უნდათ მეც გამოეხმაურები და მინდა რომ ჩემი გულისტკივილი გამოვხატო ამ დღევანდელ საზარელ ფაქტთან დაკავშირებით მართლაც და ნამდვილად სწორედ ბრძანეთ, რომ ჩვენი ფილმიც ამ პრობლემასთან ძალიან მჭიდრო
გადაკვეთაში არის ჩვენ ძალიან ბევრი არა ესეთ ფატალური შემთხვევა, მაგრამ საკმაოდ ძიმე ისტორიები მოისმინეთ ამ ქალთა მხრიდან, სწორედ აი გენდერული ჩაგვრის კუთხით. ქმრებისგან, დიახ. რაც შეეხება თქვენ კითხვას, ანუ ჩვენ ვიცით, მოდი დაუკონკრეტოთ რადიომსმენელს, რაც ლაპარაკია უსახკარო ქალების მდგომარეობაზე, სოციალურად დაუცველ ქალებზეც, მაგრამ ქალებზეც რამდენადაც ვიცი, რომლებიც უბრალოდ ვერ ცხოვრობენ თავიანთ ოჯახებში, ანუ რამდენადაც ვიცი, უბრალოდ იზოლებულნი არიან, იცხოვრონ აი ამ თავშესაფარში. ანუ ჩვენი ფილმის ფოკუსი იყო ძირითადად მარტოხელა ქალები, რომლებიც მარტო ცხოვრობენ დღეს, მაგრამ ანუ წარსულ გამოცდილებაში აქვთ მეუღლესთან ურთიერთობის და საკმაოდ მძიმე ურთიერთობის გამოცდილება, ჩაგვრა პირდაპირ ვთქვათ, როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური და ეკონომიკური. ჩვენ ცხოვრობთ 9 წლის განმავლობაში ამ ობიექტში და ანუ მიზანი ჩვენი ცხოვრების იყო, რომ უფრო შიგნიდან და უფრო ახლოდან გვენახა ეს სიტუაცია და ფილმზე გვემუშავა. არა საერთოდ როგორ ხდება ხოლმე სამწუხაროდ ჩემი დაკვირვებით ესია, ტელევიზიების მხრიდან რაღაც ზედაპირულად და არასიღრმისეულად ხდება ხოლმე ამ პრობლემის ან გაშუქება, ან სიუჟეტების მომზადება და ჩვენ გვინდოდა რომ ფილმის საშუალებით აი უფრო სიღრმიდან გაჩვენებინა ეს რეალობა. თანახმანი იყვნენ ეს ქალები გადაღებაზე? ხო იცით რომ ეს ერთ-ერთი სერიოზული ეთიკური პრობლემაა, ხო? ეს სერიოზული პრობლემა არა, ჩვენ არც ერთი გმირი და არც ერთი პერსონაჟი რომელიც ფილმში არის ნებართვის გარეშე არ ყავს გადაღებული. იყვნენ ისეთებიც, ვისაც არ ქონდა სურვილი და გაგვაფრთხილეს რომ არ უნდათ გადაღების შემდეგაც. Ну, ხდებოდა ისეც რომ ჩვენ ვიღებდით იქ სიტუაციას, მაგრამ მე ვუთქვიათ რომ არ მინდა რომ გამოიყენოთ ჩემი კადრები და წავშალეთ მე ეს მონაკვეთები, მაგრამ პრობლემა ძირითადად იყო უფრო წინააღმდეგობა, ანუ მამაკაცების მხრიდან მათ არ ქონდათ სურვილი გამოჩენილ ფილმში. ძალიან ბევრმა გაგვაფრთხილა რომ უსიამოვნება გიქნა. არა, გაგვაფრთხილა რომ არ გამოგვეყენებინა მათი კადრები, გვირჩევდნენ კიდევაც რომ ჯობია ქალები გადაიღოთ ისინი. ანუ სხვენოდათ. უფრო კაცებს სხვენოდათ, ალბათ თამოყარეობის რაღაცა საკითხი იყო, არ ვიცი, მაგრამ თავიდან, როდესაც ეს იდეა გაჩნდა, ზოგადად უსახკაროთა გადაღება გვინდოდა, ცხოვრება ობიექტში და გადაღება, მაგრამ შემდეგ სწორედ EMC-სგან წამოვიდა ესეთი ინიციატივა, რომ კონკრეტულად ქალებზე გავეკეთებინ აქცენტი, რამდენადაც ერთის ხრივ ეს ადამიანები სოციალური ჩაგვრის ქვეშ და ეკონომიკური ჩაგვრის ქვეშ იმყოფებიან და მეორე მხრივ თუ ჩვენ ზოგადად ქართულ რეალობას გავითვალისწინებთ პატრიარქატულ გარემოში, ისედაც დაჩაგრულია ქალი, აი ამ კუთხით ამ ორი ასპექტის გადაკვეთა საინტერესო იქნებოდა და ჩემთვისაც პირადად ეს უფრო საინტერესო და მისაღები აღმოჩნდა. ამიტომ გავაკეთეთ აქცენტი ქალებზე სწორედ. არამარტო ამ თქვა ქალების სახეები ჩანს ალბათ ფილმში, არამედ ყოფა მათი, ხო, აუბერო ძალიან ძიმე მდგომარეობაში, თვითონ აი ეს გარემო რომელშიც ისინი ცხოვრობენ, აღწერეთ, აჩვენეთ? თავისთავად კი გარემოც ჩანს, აქ არიან ბავშვებიც ძალიან ბევრი. აუბერო ბავშვები თამაშობენ და ბექაყვება რომ ესეთი დაამახსოვრდა რომ ძალიან ესეთი სასტიკი თამაშები იყო. ძალიან საოცარი ჩემზე პირადად თვითონ იმ მომენტში ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა, რასაც უყურებ მათ თამაშს, რომ მართლაც განსხვავებული ბავშვები არიან და იგრძნობა აი ეს ამ ფსიქოლოგიური დაძაბულობის, სტრესის გავლენა მათ დაწყებული სილეწლოვანი ასაკიდან უფროსების. ეს ადამიანები პრინციპში მათი მომავალი ჯერ გაურკვეველია, შეიძლება ასე ითქვას, ხო, რამდენადაც ვიცი რომ გაურკვეველია ამ შენობის ბედიც, უბრალოდ გარკვეულია შენობის ბედი იმ თვალსაზრისით, ესეთ რომ მათ გამოსახლება ემუქრებათ. ხო, საკუთ გამოსახლება მათ ნამდვილად ემუქრება, დიდი ხანია ემუქრება და მუდმივად ამ სტრესის ქვეშ არიან, რომ ველოდებიან დღეს ხვალ როდის გამოასახლებენ. თვითონ შენობის ბედი ვის ეკუთვნის, ვის ფლობელობა, მე პირადად ვერ გავარკვევ, იმიტომ რომ სხვადასხვა აზრი გამიდულია შენობა?
ზოგი ამბობს, რომ გაყიდულია კერძო საკუთრებაში, თუ საჯარო საკუთრებაში, ეგეც ვერ დავადგინეთ, ცოტა რთული აღმოჩნდა ბოლომდე კონკრეტულად რო თქვა, მაგრამ ანუ ფაქტი ერთია, რომ ყველა შემთხვევაში მათ გამოსახლება იქიდან ემუქრებათ და ღიაცის ქვეშ რჩებიან. სოციალურ დახმარებას თუ იღებენ ეს ქალები? აი, სოციალური დახმარების საკითხი არის სწორედ ძალიან გაურკვეველი და სწორედ აი უჩვენებს სახელმწიფოს მხრიდან რაღაც არასათანადო და უინტერესო დამოკიდებულებას. ანუ პრობლემა მარტო იმაში კი არ არის, რომ ეხმარება თუ არა სახელმწიფო მათ. პრობლემა ის არის, რომ ყურადღება და ინტერესიც არ არის ამ ადამიანების მხრიდან. თვითონ ბაზაც არ არსებობს, ანუ სოციალური ბაზა, სადაც აღწერილი იქნება ვინ არის უსახლკარო, ვინ არა რაოდენობა და სოციალურ დახმარებასთან დაკავშირებით კიდევ ანუ ესეთი კანონი შევიდა მოქმედებაში, თუ არ ვცდები შარშან, რომ არ შეუძლია სოციალური დახმარების მიღება იმ ადამიანს, ვინც შეჭრილია, არა, ვისაც კონკრეტული საცხოვრებელი ადგილზე რეგისტრაცია არ აქვს და სანამ ეს კანონი შევიდოდა, ეს შეჭრილები რეგისტრაციას ახდენდნენ იმ ადგილას, სადაც იყვნენ შენობაში. უბრალოდ ეს კანონი იყო, მაგრამ კანონი შევიდა, ვინ შეჭრილია, იმას არ აქვს ხო რეგისტრაციის უფლება. ხო, და ანუ ფაქტიურად ვისაც ადრე ქონდა მიღებული ეს სოციალური, მათ გაუგრძელდათ, მაგრამ ამ კანონის შემდეგ უკვე ვინ შეჭრა, იმათ აღარ მოახერხეს, რომ იმას ექნათ, რა ქვია, რეგისტრაცია გაელო და შესაბამისად სოციალური დახმარება. ესეც ორმაგი სტანდარტები გამოდის, ანუ რა პრინციპით, რომ ნაწილი იქ ცხოვრებთა იღებს სოციალურ დახმარებას, ნაწილი არ იღებს, მაშინ როდესაც აბსოლუტურად ერთნაირი. ერთმანეთთან როგორი ურთიერთობა აქვთ? ერთმანეთთან აქვთ ჩვეულებრივი ურთიერთობა, მე ვიტყოდი ისეთი, როგორიც აქვთ ხოლმე აი სამეზობლოში და რაღაც დასახლებაში, კომუნაში, კომუნალურ პირობებში, მაგრამ იგრძნობა უფრო მეტი რაღაც ურთიერთ სოლიდარობის განცდა ერთმანეთის მიმართ. აქვთ, იმიტომ რომ რაც აკლიათ გარემოსგან, საზოგადოებისგან თუ სახელმწიფოსგან, ცდილობენ რომ ერთმანეთს ეს რაღაცნაირად აუნაზღაურონ, თუმცა ნუ ახლა პიროვნული მომენტიც არის და ვის მეტად ვის ნაკლებად და ვინ ვისთან მეგობრობს, ვისთან უფრო საერთო ინტერესები აქვს, ან ვის ნაკლებად, ეს ჩვეულებრივად ხდება. როგორც რამდენი ხანი გრძელდება ფილმი და სამწუხაროდ მე ვერ მოახერხე, ვერ ვახერხებ ფილმის ნახვას და იქებ თქვენ გვიამბოთ, როგორ ააწყეთ ასე ვთქვათ ეს სურათი? ფილმი გრძელდება 40 წუთი, ცოტათ მეტი. ავაწყეთ წინასწარ რაღაც გარკვეული მონახაზი მქონდა ზოგადი, მაგრამ არა, ძალიან ზოგადი, ამიტომ მაინც ეს ჩვენთვის პირველი გამოცდილება იყო ესეთი სახით ფილმზე მუშაობის და უფრო ეს შემდგომ იმ მასალიდან გამომდინარე, რაც დაგვიგროვ და ჩამოვყალიბდით. არც ერთხელაც ვიმუშავეთ მედაბექამ მონტაჟზე, დავამონტაჟეთ ეს ფილმი და სცენარი ავაწყეთ ისე, რომ არის რამდენიმე გმირი გამოკვეთილი, პრინციპში 5 გმირი შეიძლება ითქვას, ქალი და მათი ცხოვრება, მათი ისტორიები, ერთი მხრივ ინტერვიუების სახით და მეორე მხრივ უშუალო რეალურ დროში ცხოვრება ვითარდება ერთმანეთის პარალელურად. საავტორო ტექსტი არა აქვს? ანუ თქვენ ავტო, თქვენ არაფერს არ გვიყვებით მათ შესახებ? ავტორი არა, არა, ყველაფერი ინტერვიუების საშუალებით ხდება, ნარატივების მოყოლა და კეთილი. ამ თემას უკავშირდება ალბათ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს ტრაგიკული ფაქტი, რომელიც დღეს მოხდა. როგორც ამბობ ხოლმე, ჯვარი წერიათ ამ ადამიანებს, რომ ისინი არ გახდნენ ამ ძალადობის ხვეპნი, მაგრამ ნუ აი გეთახმებით ვატო, რაც თქვენ თქვით, ფაქტობრივად გარკვეული თვალსაზრისით სახელმწიფოს გულგრილობა, ამ ხალხის მიმართ სახელმწიფოს გულგრილობა ასევე ძალადობას შეიცავს. გულგრილობა ძალიან ხშირად ერთი ნაბიჯია გულგრილობიდან ძალადობამდე, დამეთანხმებით ალბათ, ხო? ჩვენ პრინციპში ამ მოვლენასაც გამოეხმაურეთ ამით და რა თქმა უნდა იმ ტრაგიკულ მოვლენასაც, რომელიც დღეს მოხდა ილიას უნივერსიტეტში და 2013 წელს ჯერ კიდევ ჩემმა კოლეგამ ეკაქევანიშვილმა მოამზადა სიუჟეტი
რომელსაც თქვა უნდა მოითმინოს თუ არა ცოლმა ქმრისგან ძალადობა და მე მინდა რომ ახლა მოგასმენინოთ ეს სიუჟეტი, გავახსენოთ რადიო მსმენელს, რას ამბობდა ეკა ჯერ კიდევ 2013 წელს. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერების კვლევისას გაეროს ქალთა ფონდის ინიციატივით საზოგადოებრივი კვლევის ინსტიტუტმა თბილისში, სამეგრელო, ზემოსვანეთსა და კახეთში 18-დან 60 წლამდე ასაკის 1500 რესპონდენტი გამოკითხა, მათ შორის 65% ქალი და 34% მამაკაცი. გამოკითხულთა 79% მიიჩნევს, რომ ქმრის მიერ ცოლის ცემა დანაშაულია, 25% კი ფიქრობს, რომ ეს ოჯახის საქმეა და მის გარეთ არ უნდა გავიდეს. ეს 79% ოპტიმისტურად განაწყობს გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის მენეჯერს ირინა ჯაფარიძეს, რომლის თქმით, სულ რამდენიმე წლის წინ სურათი გაცილებით საგანგაშო იყო. ძალადობის დანაშაულად შეფასებას მისი აზრით ხელი შეუწყო ოჯახში ძალადობის კრიმინალიზაციამაც, რაც სისხლის სამართლის კოდექსში შესაბამისი მუხლის დამატებით გამოიხატა. თუმცა ბოლო 5 წლის განმავლობაში უცვლელი რჩება 34%-იანი მაჩვენებელი იმ ხალხისა, ვინც გარკვეულ შემთხვევებში ძალადობას მაინც დასაშვებად მიიჩნევს. ამას ის თემატება ამბობს ირინა ჯაფარიძე, რომ ქალები ამ თემაზე ლაპარაკს ერიდებიან. დაბალია მაჩვენებელი მიმართვიანობისა, როგორც ჩანს, ქალებს ძალიან უჭირთ, კვავაც ძალიან უჭირთ მის ამაღლება და აღიარება იმისა, რომ ისინი არიან ოჯახში ძალადობის მსხვერპლნი და მიმართონ შესაბამისი დახმარების მისაღებად. ამ მიმართულებით კიდევ ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი. 2009 წლის გამოკვლევის თანახმად, ქალთა 78% მიიჩნევდა, რომ ოჯახში არსებული ძალადობა ოჯახის ფარგლებს არ უნდა გასცდენოდა. ისინებს გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის სპეციალისტი თამარ საბედაშვილიც. ახალ გამოკვლევაში რამდენიმე სხვა საინტერესო ტენდენციაც გამოიკვეთა, მაგალითად ის, რომ უმრავლესობა, ისევ 79%, მიიჩნევს, რომ ძალადობის შემთხვევაში ქალი ქმარს უნდა გასცილდეს. 17% კი ცოლის მხრიდან მოთმინების მომხრეა. საინტერესოა, რომ ძალადობა ზოგადად უფრო მიუღებელია ქალებისათვის 60%-იანი მაჩვენებლით, ვიდრე მამაკაცებისათვის, ასეთი 48%. გამოკვლევის ავტორი, სოციოლოგი ნანა სუმბაძე შენიშნავს, რომ ძალადობის საკითხზე ლაპარაკი განსაკუთრებით უჭირდა სამეგრელო ზემოსვანეთში. ხოლო ვინც აზრს გამოთქვამდა, მათი უმრავლესობა მიიჩნევდა, რომ ძალადობა ოჯახის საქმეა და მის გამო პოლიციას არ უნდა მიმართო. კახეთში პირიქით ხალხი დაუფარავად ლაპარაკობდა ძალადობის ფაქტებზე. ახალგაზრდა ასაკის 31 წლამდე ასაკის ადამიანები ვერათ უფრო ღიად საუბრობენ ამ თემაზე, ვერათ უფრო მოუთმენლობას აჩვენებენ ოჯახური ძალადობის მიმართ, ვიდრე უფროსი ასაკის ადამიანები. განსაკუთრებით 60 წელს გადაცილებული ადამიანების უმრავლესობა მიიჩნევს, რომ საერთოდ პოლიციას ადამიანმა არ უნდა მიმართოს ოჯახური ძალადობის შემთხვევაში. კავშირ საფარის აღმასრულებელი დირექტორი ბაია პატარაია რადიო თავისუფლებასთან საუბარში აცხადებს, რომ საქართველოს საზოგადოებების ძალადობრივი სახე ძალიან ხშირად ბევრ სფეროში იჩენს თავს. მისი აზრით, ის ძალადობა, რომელსაც სახელმწიფოს მხრიდან ხვდებით, მაგალითად ციხეებში, სწორედ იმის გამოხატულებაა, თუ ქცევის რა წესებია მიღებული საზოგადოებაში. მაგალითად ის, რომ დიდი ნაწილი ძალადობას კვლავაც არ მიიჩნევს პრობლემად. ერთი სკრივი კი ტარდება გარკვეული ღონისძიებების სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც ის, რომ 2012 წელს მოხდა ოჯახში ძალადობის კრიმინალიზაცია, რითიც ძალიან ხმამაღლა თქვა სახელმწიფომ, რომ ოჯახში მომხდარი კონფლიქტი და მით უმეტეს ძალადობრივი სიტუაცია არის ისეთივე დანაშაული, როგორც დაუშვათ სხვა დანაშაულები და სახელმწიფო ამ ყოფას ებრძვის. მაგრამ როგორც ჩანს, აბსოლუტურად ვერ ეწევა სახელმწიფოს ამ პოლიტიკას, რასაც ქვია ცნობიერების ამაღლება. მარიმესხი უკვე რამდენიმე წელია ხელმძღვანელობს ტრეფიკინგის მსხვერპლთა დაცვის სახელმწიფო ფონდს. ის ლაპარაკობს ერთ ტენდენციაზე, რომლის თანახმად ბოლო დროს შესამჩნევად მატულობს არა ძალადობის შემთხვევების რაოდენობა, არამედ მათი გამოვლენის რიცხვი. არ გვქონია მოლოდინი თავის დროზე ეს განშემოგვიმეთი ჯგუფის წევრის გახდეთ და იმპლემენტაციაში სხვა რამდე წლებია ჩართული. იმის ილუზია, რა თქმა უნდა, არავის არ ქონია ჩვენ, რომ ეს შეიძლებოდა ერთ წელიწადში ან მომხდარიყო, ან ორ წელიწადში. მაგრამ თუ შევადარებთ, ვთქვათ, რაც არის ამ ბოლო, ვთქვათ, 10 წელი, სულეთი ნამდვილად არის შეცვლილი. გაეროს ქალთა ფონდის წარმომადგენელი თამარ საბედაშვილი კი გვეუბნება, რომ რაც მეტი რესურსი დაიხარჯება ცნობიერების ამაღლებისაკენ მიმართულ საინფორმაციო კამპანიებში და ასევე შესაბამისი სახელმწიფო სერვისების შექმნაში ძალადობის მსხვერპლთა დასახმარებლად, მით მალე გაიზრდება ქვეყანაში ისეთი ხალხის რაოდენობაც, ვინც ძალადობას გამართლებლად მიიჩნევს და მას დანაშაულად აფასებს.
დიახეს იყო ჩემი კოლეგის ეკა ქევანიშვილის სიუჟეტი, რომელიც 2013 წელს გავიდა ეთერში. ჩემი აზრით ოპტიმისტური სიუჟეტი, მაგრამ სამწუხაროდ როგორ ჩანს ეს რესურსი, რომელიც იხარჯება, არასაკმარისია და დღეს ილიას უნივერსიტეტში მოხდარი ტრაგიკული ფაქტი ამას ადასტურებს. მაგრამ რესურსი მაინც იხარჯება, რა თქმა უნდა, და არიან ადამიანები, რომლებიც იბრძვიან იმის ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ, და სწორედ ჩვენი გადაცემის სტუმარი ვატო ჯორკოშვილი არის ერთ-ერთი მათგანი, ანუ ავტორი ფილმისა, რომელსაც ჰქვია ობიექტი 28, და რომლის პრეზენტაცია რომლის პრეზენტაცია გამართება 18:00-ზე და 30:00-ზე ლიტერატურის მუზეუმში. ნომერი 8, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვეტყვი რადიო მსმენელს, რომ საუბარია კარდიოლოგიური ინსტიტუტის შენობაში, ეგრეთ წოდებულ მერვე საავადმყოფოში შეჭრილ სოციალურად დაუცველ უსახლკარო ქალებზე. აპირებთ თუ არა ამ ქალების დაპატიჟებას თქვენს პრეზენტაციაზე, ამ თქვენი ფილმის გმირების, და თუ მოულენ საინტერესოა? უკვე მქონდათ ამ ქალებს, პრინციპში პრემიერა უკვე მოხდა ამ ფილმის, სწორედ მათთან, კი, ჩვენმა ორგანიზაციამ მოახდინა EMC-მ ამ ჩვენების ორგანიზება, და ნუ დაპატიჟებულები არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცი იმედი. როგორი რეაქცია ჰქონდათ ფილმს? სამწუხაროდ მე ვერ მოვახერხე დასწრება, ამიტომ პირადად ჯერჯერობით არ ვიცი როგორი რეაქცია ჰქონდა, მაგრამ აუცილებლად გავარკვევდა მე. პრინციპში ეს ფილმი მათ რაში დაეხმარება თქვენი აზრით? არ თუ ესე პირველში მათ თუ ესე საკუთრივ პიროვნულ დონეზე მიუდგებით, არ ვიცი, ვერ გეტყვით. უფრო დაეხმარება ალბათ ზოგადად სიტუაციის და მდგომარეობის გამოსწორებას. თუ მათ გააკეთონ პირადად მათ ამ ადამიანებმა, მათ ძალიან რთულია რომ რამე გააკეთონ. ისინი ისე მდგომარეობაში არიან ახლა, რომ ფაქტურად არაფრის გაკეთება არ შეუძლია. ძალიან რთულია რომ იმ მდგომარეობაში, იმ პირობებში, როგორც ისინი იმყოფებიან, რაღაცნაირად გამოსავალი ნახონ და რაღაც აი ნორმალური საზოგადოებრივი ცხოვრებისკენ რაღაც გარღვევა მოახდინონ. ფაქტურად წარმოუდგენელი არის ჩემი განმოსახედიდან, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მაკვირდა აი მათი ენთუზიაზმი და ოპტიმიზმი შეიძლება ზოგჯერ, მაგრამ ასევე პესიმიზმის და ოპტიმიზმის ცხოვრება, მაგრამ თვითონ აი ეს სურვილი საზოგადოებასთან ახლოს ყოფნის, ინტეგრაციის სურვილი, რომ აი ადამიანებთან ურთიერთობის სურვილი, ისინი აბსოლუტურად არიან გარიყულები, ცალკე, თითქოს ცალკე კუნძულზე ცხოვრობენ. საზოგადოებისგან ხელისუფლებაზე აღარ არის ლაპარაკი, ყველასგან დავიწყებულები, და უნდა ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ იყოს ჩართულები ამ რეალობაში, რომ საშუალება არ არის. შეიძლება ითქვას, რომ ეს ფილმი პირველ რიგში არაიმდენად მათთვისაა გადაღებული, რამდენადაც საზოგადოებისთვის, ხო? პირველ რიგში ალბათ ჩვენ თვით, რომ სწორედ გულგრილობა, გულგრილობიდან ძალადობამდე არის ერთი ნაბიჯი. დღეს ხარ გულგრილი და არ გაინტერესებს ეს პრობლემა და ხალხი შეიძლება იცოდეს. კი, ზუსტად მაგაშია საქმე, რომ ეს პრობლემა არ არის ერთი კონკრეტული ან იმ ობიექტის პრობლემა, ან ამ ობიექტების, რაც არის საქართველოში. არა ერთი ობიექტი ყოფილა ასე, ხო? არა ერთი, კი, ბევრი ობიექტია თბილისში, საქართველოში, და ეს თვითონ ეს ფილმი კიდე, ანუ ისიც მე დავნიშნო, რომ არ არის მარტო უსახკარობაზეც და ან იმ კონკრეტულ ობიექტზეც, ეს არის ჩვენ საზოგადოებაზეც და ჩვენ რეალობაზე, იმ გარემოზე, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, იმიტომ რომ ის გარემო, სადაც ჩვენ ვართ და სადაც ჩვენ ვიმყოფებით, რეალურად შელამაზებული არის და ფასადურ რეალობაში ცხოვრობთ. ჩვენ ვერ ვხედავთ იმ სისტემას, იმ სისტემის რეალურ სახეს, სადაც ცხოვრობთ. ვერც საზოგადოებრივს, ვერც პოლიტიკურს, და აი ამ იმ გარემოში ზუსტად ჩანს ეს რეალობა. გასაგებია. დიდი მადლობა ვატო ჯორკოშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რადიო მსმენელს გავახსენოთ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ პრეზენტაციაზე, რომელიც ერთ საათში დაიწყება ლიტერატურის მუზეუმში. ეს იქნება ახალი დოკუმენტური ფილმის ობიექტი ნომერი 8 პრეზენტაცია უსახკარო ქალებზე, და თუ გაქვთ საშუალება, ხო, შესვლა თავისუფალია, აუცილებლად დაესწარით პრემიერას. ახლა ჩვენ გადაცემაში რეკლამის დროა, შემდეგ ნინო როდონაია ახალ ამბებს გაგვაცნობს, ცოტა ხანი მუსიკას მოუსმენთ და გადავალთ ჩვენი გადაცემის მეორე თემაზე.